BMG Elena Chomachirtis rubrიკის დროა, რომელიც დღეს ანტიკორუფციულ პოლიტიკას, კანონს და საბჭოს საქმიანობის ეფექტიანობას შეეხება. დღეს საბა ბუაძეს IDFI-ს ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელს და ერეკლე ურუშაძეს გამჭვირვალება საქართველოს კვლევითი პროექტების ხელმძღვანელს ანტიკორუფციული რეფორმების სფეროში მასპინძლობს. ელენე დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. პრინციპში შენ უკვე წარადგინე ჩემი თემაც და სტუმრებიც, ასე რომ მე იზღა დარჩენია, რომ ჩემს სტუმრებთან გადავინაცვლო. დილამშვიდობის საბა. მივესალმები ერეკლესაც, რომელიც გამჭვირვალება საქართველოს ოფისიდან გვერდება. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილიდან გამოყავით დრო იმისთვის, რომ ჩვენ ეთერში ისაუბროთ ამ საინტერესო თემაზე და აქტუალურ თემაზე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. ის ადამიანები, ვინც ჩვენს გადაცემას უყურებენ, პრინციპში საქმის კურსში არიან, გასული კვირიდან მოყოლებული, რომ კორუფციის თემა, ზოგადად და კორუფციის ნიშნების გაჩენის თემა აქტუალურია საქართველოში, როგორც ჩვენი რესპონდენტები ამახვილებენ ამაზე ყურადღებას, ასე რომ ერთიორად უფრო მეტად მნიშვნელოვანია და საინტერესოა, რომ დღეს გავაკეთოთ სწორი აქცენტები, ვისაუბროთ ანტიკორუფციული საბჭოს ეფექტიანობაზე, რომელიც სხვათა შორის ბევრმა შეიძლება არც კი იცის, მაგრამ გვაქვს ასეთი უწყება, სადაც შედიან არასამთავრობო ორგანიზაციები, ისევე როგორც საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასე რომ მოდით ვისაუბროთ აღნიშნული საბჭოს საქმიანობაზე და ამ საქმიანობის ეფექტიანობაზე პირველ რიგში. თქვენც საბა ხართ აღნიშნული საბჭოს თქვენი ორგანიზაცია გახლავთ საბჭოს ერთ-ერთი წევრი, ისევე როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. მოდით დავიწყოთ თქვენით საბა. პირველ რიგში ძალიან ისეთი მარტივი შეკითხვით დავიწყებ და ამავდროულად ვფიქრობ, რომ რთული შეკითხვითაც, რამდენად ეფექტიანია აღნიშნული საბჭოს მუშაობა ბოლო წლებში განსაკუთრებით. იმისთვის რომ გავზომოთ პირველ რიგში კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით, რომ ამ თემას უთმობთ ყურადღებას, ვინაიდან კორუფციის პრობლემა და ანგარიშვალდებულების და გამჭვირვალების პრობლემა დღეს საკმაოდ მწვავედ დგას საქართველოში და ამან თავი იჩინა უკანასკნელი დროის განმავლობაში, ისე როგორც არასდროს ბოლო წლების განმავლობაში. როდესაც ვსაუბრობთ ანტიკორუფციულ პოლიტიკაზე და მის ეფექტიანობაზე, პირველი საზომი ალბათ არის ის, თუ რამდენად ეფექტიანად განხორციელდა კონკრეტული პოლიტიკა, უშუალო შემთხვევები, ხო? რამდენად სუფთა არის გარემო კორუფციისგან, რამდენად ხდება პრევენციაზე მუშაობა და რამდენად გვაქვს მეორეს მხრივ შედეგი აი ამ პოლიტიკის აღსრულებაში. აი რა შედეგი გვაქვს დღეს, რა შეგიძლიათ? შედეგზე რთული არის ვისაუბროთ, თვითონ საბჭო, როდესაც იმუშავებს სტრატეგიულ დოკუმენტებს, ეს არის ანტიკორუფციული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, მას აუცილებლად უნდა ახლავდეს რაღაც კონკრეტული ვადის გასვლის შემდეგ გაზომვა აი ამ შედეგებისა, რაც მიღწეული არის. სამწუხაროდ სახელმწიფო დღეს არ ზომავს ამ შედეგებს და უყურებს სხვადასხვა ინდექსებს იმისათვის, რომ თქვათ ნახოს როგორი არის მდგომარეობა, უშუალოდ თვით შეფასება არ ხდება ამ პოლიტიკის. ჩვენი გადმოსახედიდან კორუფციის პრობლემა და განსაკუთრებით მაღალი დონის კომპლექსური და ელიტური კორუფციის პრობლემა საქართველოში მწვავედ დგას უკვე დიდი ხანია. და ამას ასევე ადასტურებს კორუფციის საკითხებზე მომუშავე საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშები. ერთ-ერთი ასეთი არის მაგალითად ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის ანტიკორუფციული ქსელის მონიტორინგის ანგარიშები, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ მაღალი დონის კორუფციასთან დაკავშირებით უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები და ჩვენ დიდი ხანია უკვე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და ჩვენ ერთად მოუწოდებთ უკვე დიდი ხანია ხელისუფლებას, რომ ამ კუთხით დაიწყოს მუშაობა და შეიქმნას დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სამსახური. ის პრიორიტეტები ამასთან დაკავშირებით ერეკლესაც ვკითხავ, ახლა ერეკლე დილამშვიდობის კიდევ ერთხელ, როგორია აღნიშნული საბჭოს პრიორიტეტები, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ საბჭოს საქმიანობაზე, მის სტრატეგიაზე, რომელზეც წესი და რიგით აღნიშნული საბჭო უნდა მუშაობდეს და რაზე სვამს აქცენტებს, ესე რომ ვთქვათ, აღნიშნული საბჭო, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. არის თუ არა, დგას თუ არა სწორ გზაზე ეს საბჭო, ესე რომ ვთქვათ. დიდი მადლობა. ერთი მხრივ მინდა პირველ რიგში დავეთანხმო ყველაფერი იმას, რაც საბამ თქვა. თქვენ ძალიან ნიშანდობლივია თქვენ დასაწყისში ბრძანეთ, რომ ბევრმა შეიძლება არც იცოდეს ანტიკორუფციული საბჭოს არსებობის შესახებ და მგონი ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ინდიკატორი იმ პრობლემის, რაც გვაქვს. ანუ კორუფციის პრობლემა დღეს ქვეყანაში ობიექტურად არსებობს. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და მანამდე ხშირად მედიით მაგალითად ვიგებთ კორუფციის გარკვეულ შემთხვევებში სხვადასხვა ტიპის შემთხვევების შესახებ.
მიმდინარეობს საჯარო დისკუსია არასამთავრობო ორგანიზაციების, მთავრობის, პოლიტიკური პარტიების მონაწილეობით, მაგრამ ანტიკორუფციული საბჭო რაღაცნაირად არ ჩანს მთელს ამ დისკუსიაში როგორც მონაწილე. ანუ ინსტიტუტი, რომელიც პრინციპში უნდა იყოს წამყვანი ანტიკორუფციული პოლიტიკის დაგეგმვისა და განხორციელების მხრივ, ის რეალურად ამ საზოგადოებრივ დისკურსიაში კორუფციის შესახებ პრაქტიკულად არ ფიგურირებს. ძალზე დაბალია ცნობადობა საზოგადოებრივ ინფორმირებულობა საბჭოს შესახებ. ესეც გარკვეულწილად თავად საბჭოს პასიურობის შედეგია. თქვენ პრიორიტეტები ახსენეთ, თუნდაც დახურული იყოს აღნიშნული შეხვედრები, როგორც ძირითად შემთხვევაში არის კიდეც და ღიაობა შეიძლება ესე არ იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეფექტიანი მაინც უნდა იყოს, რაზეც თქვათ შეფასებები, თუნდაც თქვენი შეფასებები ისევე როგორც სხვა ამ საქმეში გათვითცნობიერებული პიროვნებების შეფასებები არც ისე დადებითია, შემიძლია ეს მეთერითაც აღნიშნო. თუმცა საინტერესოა საკანონმდებლო ესე რომ თქვა საქმიანობის ინიცირება, რაც წესით და რიგით მე როგორც გავეცანი აღნიშნული საბჭოს საქმიანობას, ერთ-ერთი ვალდებულებაც კი აღნიშნული საბჭოსი და აღნიშნული საბჭოს წევრების მუშაობის. თქვენი დავიწყოთ საბა, რამდენად გახსენდებათ ისეთი შემთხვევა, რომ ამ საბჭომ გარდა იმისა, რომ თქვა პოლიტიკაზე იმუშავა და სამოქმედო გეგმაზე იმუშავა, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო საკანონმდებლო ინიციატივით გამოსვლა, თქვა და საკანონმდებლო ცვლილებები ანტიკორუფციული საქმიანობის მიმართულებით ქვეყანაში. იცით რა არის პირველი, ასე ვთქვათ, საკითხი, პირველი რიგის საკითხი არის ის, რომ იმისთვის რომ პრობლემას შეებრძოლო, უნდა აღიარო, რომ გაქვს პრობლემა. ჩვენ მუდმივად ამაზე გვაქვს აი ამ სამუშაო რეჟიმში დისკუსია, რომ ვაღიაროთ, რომ გვაქვს პრობლემა მაღალი დონის ელიტურ კორუფციასთან დაკავშირებით და სამწუხაროდ ამის გააზრება ხელისუფლების და აი ამ საჯარო დაწესებულებების მხრიდან, რომლებიც უძღვებიან ამ პროცესს, მხედველობაში მაქვს პირველ რიგში იუსტიციის სამინისტრო, რომელიც არის სამდივნო ამ ანტიკორუფციული საბჭოსი, პირველ რიგში უნდა გააცნობიეროს და აღიაროს, რომ ამ კუთხით არსებობს პრობლემა და შემდეგ ამას უნდა, რა თქმა უნდა, მოყვეს კანონმდებლობის და მისი აღსრულების კუთხით განხორციელება ღონისძიებების. სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება. ერეკლემ ძალიან სწორად აღნიშნა, რომ საბჭოს შესახებ ცნობადობა არის ძალიან დაბალი. საბჭო არ არის რაღაც კონკრეტული დაწესებულება, ხო ეს არის საქართველოში ფაქტიურად ყველა ძირითადი საჯარო დაწესებულებისგან შემდგარი უწყებათა შორისი, ასე ვთქვათ, წარმონაქმნი. საინტერესო რა არის? უნდა ხდებოდეს განხილვა ამ საკითხების. გეთახმებით მეც აბსოლუტურად, თუმცა ესეთი შეკითხვა გამიჩნდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, რაც ეს საბჭო საერთოდ ფუნქციონირებს და საკმაოდ ბევრი საინტერესო ადამიანთაც არის დაკომპლექტებული, შეგვიძლია ასეც ვთქვათ. თუ გახსენდებათ, აი ყველაზე მნიშვნელოვანი ისეთი ცვლილება, რომელზეც იმუშავა აღნიშნულმა საბჭომ, რაღაც შედეგი, რაღაც მონაგარი ხომ უნდა კონდეს აღნიშნულ საბჭოს და მის საქმიანობას ამდენი წლის განმავლობაში. აი რა გახსენდებათ, ვთქვათ, თქვენს რას გამოარჩევთ, ერეკლე, თქვენს რომ გითხრათ და შემდეგ საბა თქვენთანაც მექნება ეს შეკითხვა აუცილებლად. ერეკლე გისმენთ. ეცეთ რა არის დღევანდელი პრინციპში მოწყობით, ინსტიტუციური მოწყობით ამ საბჭოს იმაზე ბევრად მეტს ვერ მოვთხოვთ, რასაც ის აკეთებს. მიღწევებიდან ალბათ აღნიშნავდი ახალი ანტიკორუფციული სტრატეგიის, განახლებული ანტიკორუფციული სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის დამტკიცებას 2015 წელს. ეს დოკუმენტები ობიექტურად უკეთესია ვიდრე ის, რაც ჰქონდა მანამდე, მაგრამ მეორეს მხრივ არ ჩანს პოლიტიკური ნება და ეს არ ეხება უშუალოდ იმ ადამიანებს, ვინც საბჭოს სამდივნოში მუშაობენ. საბჭოს სამდივნო არის დაკომპლექტებული ძალიან კარგი მონდომებული პროფესიონალებით, მაგრამ არ არსებობს თუ ავიღებთ უკვე პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, როგორც იუსტიციის სამინისტროს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, ისე მთავრობის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და გნებავთ პარლამენტის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, არ არსებობს ნება, რომ ჩვენი ქვეყნის მთავარი ანტიკორუფციული ინსტიტუტი გახდეს უფრო ეფექტური. ამას სჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები, ანუ უნდა მიენიჭოს ამ საბჭოს დამატებითი უფლებამოსილებები, სჭირდება შესაბამისი რესურსების გამოყოფა ბიუჯეტიდან და ამ ყველაფრის პოლიტიკური ნება არ ჩანს. დღეს მაგალითად ანტიკორუფციულ საბჭოს თავისი საკუთარი ვებსაიტიც კი არ აქვს, ისევ და ისევ რესურსების პრობლემის გამო. ამიტომ მე მგონია რომ ანუ საბჭოში ვის ვიგულისხმებთ, ხო ესე ჩვენი კანონი ცოტა ბუნდოვანია, იმიტომ რომ ეს საბჭო რაღაც თეორიულად არსებული ინსტიტუტია და რეალურად იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტი ითავსებს. დასაწყისში უმიზედოდ არ აღნიშნავს, რომ ამ საბჭოში გარდა არასამთავრობო ორგანიზაციებისა შედიან აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებიც ცხადია. აი რამდენად თვლით საბა, რომ საპარლამენტო ზედამხედველობა უნდა გაიზარდოს ზოგადად, როდესაც საუბრობთ ანტიკორუფციულ
საქმიანობაზე ქვეყანაში თქვენი აზრი მნიშვნელოვანია და საინტერესოა, როგორ პასუხობთ? ისევე როგორც სხვა სფეროებში საპარლამენტო ზედამხედველობა და კონტროლი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ანგარიშვალდებულება გაიზარდოს უშუალოდ ამ წამყვანი დაწესებულებების და მათ მიერ კორუფციის კუთხით გადადგმული თქვათ ნაბიჯების, გარდა ამისა საპარლამენტო კონტროლი არის ძალიან ეფექტური მექანიზმი იმისათვის, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია პირველ რიგში თუ რა ხდება აი ამ კუთხით. გარდა იმისა, რომ საბჭო არ იკრიბება იმ პერიოდულობით, რა პერიოდულობითაც უნდა იკრიბებოდეს, ასევე ანგარიშგება პარლამენტთან არ ხდება სპეციფიურ ფორმატში, ანუ კორუფციასთან დაკავშირებულ საკითხებზე იუსტიციის სამინისტრო ერთ-ერთ რიგით საკითხად წარადგენს ხოლმე ანგარიშს პარლამენტის წინაშე და ეს რა თქმა უნდა არის პრობლემა. აუცილებელი არის არსებობდეს სპეციალური ანგარიშგების ფორმატი, სადაც საკანონმდებლო ხელისუფლებაში ხალხის წარმომადგენლებს ექნებათ საშუალება იმისა, რომ დასვან კითხვები უშუალოდ კორუფციასთან დაკავშირებით და გაეცნონ ანგარიშებს უშუალოდ ანტიკორუფციული პოლიტიკის აღსრულების ნაწილში. მანამდე ვიდრე დავასრულებთ, აუცილებლად მინდა ვიკითხო, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ყველაზე ეფექტური მექანიზმი რა არის იმისა, რომ ქვეყანაში ინვესტორები, ბიზნესმენები თუ უბრალოდ ადამიანები არ საუბრობდნენ საერთოდ კორუფციის ნიშნებზე 21 საუკუნეში, მაშინ, როდესაც პრინციპში ბოლო წლებში ჩვენ გვახსოვს, რომ არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციაც აღნიშნავდა, რომ ამ მიმართულებით ჩვენ მქონდა პროგრესი, მაგრამ ბოლო პერიოდში ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვაჟღერებთ იმას, რომ გარკვეული კერძო სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ კორუფციულ ნიშნებზე ქვეყანაში. არა მარტო კერძო აი როგორ გესახებათ თქვენ, როგორ არის ყველაზე სწორი გზა რა არის? არა მარტო კერძო სექტორი, ჩვენც ამაზე ხშირად საუბრობთ ხოლმე, როგორც IDFI-ს საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს. აქ ალბათ ჩვენი პოზიცია ერთიანი არის. ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს სპეციალიზებული და დამოუკიდებელი დაწესებულება, რომელიც კორუფციის წინააღმდეგ პოლიტიკის დაგეგმვითაც იქნება დაკავებული და მისი აღსრულებითაც. ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ასეთი ტიპის დაწესებულება და ასეთი ტიპის დაწესებულება არ უნდა იყოს მიმოფანტული ჩვენი სამართალდამცავი სისტემის სხვადასხვა ნაწილებში, როგორც ეს დღეს არის და წამყვანი როლი არ უნდა გქონდეს სუს, ვინაიდან სუსი არის დახურული ტიპის დაწესებულება, რომელიც გამოირჩევა ღიაობის და გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების ნაკლებობით, ამიტომ უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი, მაღალი საზოგადოებრივი ნდობის და ლეგიტიმაციის მქონე დაწესებულება, რომელსაც ექნება შესაბამისი რესურსები, ისევე როგორც შესაბამისი კვალიფიკაცია და სპეციალიზაცია იმისთვის, რომ ებრძოლოს კორუფციას და ანტიკორუფციული საბჭოს, ასე ვთქვათ, სამდივნო სწორედ ამ დაწესებულებაში უნდა იყოს და ეს ამ დაწესებულებას უნდა გქონდეს როგორც პოლიტიკის დაგეგმვის, ასევე მისი ერთმნიშვნელოვნად თქვენს ამბობთ, რომ ეს უნდა იყოს დამოუკიდებელი და გამოიყოს ყველანაირი კი ბატონო, ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ორი ორგანიზაციის პოზიცია, ეს არის განსაკუთრებით უკანასკნელ პერიოდში ის პოზიცია, რომელიც ასე ვთქვათ, ნათლად იკვეთება და აუცილებელი არის, რომ ხელისუფლება ნაცვლად იმისა, რომ ჩვენი სექტორი ტენდენციურობაში და პოლიტიკურ მიკერძოებაში დაადანაშაულოს, აუცილებელი არის, რომ პრობლემას გაუსწოროთ თვალი და თქვათ, რომ ჩვენ დღეს გვაქვს მაღალი დონის კორუფციასთან დაკავშირებით პრობლემა და მოდით ამ პრობლემას ვებრძოლოთ ერთად. კი ბატონო, ერეკლე, თქვენთანაც მექნება ეს შეკითხვა, სულ რამდენიმე წამი დაგვრჩა, უბრალოდ რომ გვიპასუხოთ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა არის ყველაზე ეფექტური მექანიზმი, ეთანხმებით თუ არა საბას მოსაზრებას, რომ უნდა იყოს დამოუკიდებელი აღნიშნული ანტიკორუფციული საქმიანობა. დიახ, მე ვეთანხმები აბსოლუტურად ყველაფერს, რაც საბამ თქვა, ეს არის ჩვენი ერთიანი პოზიცია, ჩვენი ორი ორგანიზაციის და არა მხოლოდ ჩვენი. ჩვენ არაერთხელ მიგვიმართავს კიდევაც ხელისუფლებისთვის იმის თაობაზე, რომ დავიწყოთ დისკუსია იმის შესახებ, თუ როგორ შევქმნათ უფრო ეფექტური, უფრო ძლიერი ანტიკორუფციული უწყება. ის რომ ჯერჯერობით არავითარი გამოხმაურება ხელისუფლების მხრიდან არ ყოფილა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, ესეც მიუთითებს იმაზე სამწუხაროდ, რომ პოლიტიკური ნება ამ პრობლემის გადაჭრის ჯერჯერობით არ არსებობს. ჩვენ ამ თემით დაინტერესებული ვართ, პრინციპში ამის ერთ-ერთი დასტურია ისიც, რომ დღეს თქვენი პოზიციების მოვისმინეთ ამ ეთერში, თუმცა ცხადია, მე როგორც დასაწყისშიც აღვნიშნე, არ არის მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც არიან ვალდებული და პასუხისმგებელი ანტიკორუფციულ საქმიანობაზე ქვეყანაში, ასევე გახლავთ იუსტიციის
სამინისტრო, ისევე როგორც საკანონმდებლო ორგანო, რასაკვირველია ჩვენ ვცადეთ, რომ მათი პოზიციას მოგვესმინა და დაფიქსირებული ყოფილიყო მათი მოსაზრებები და შეფასებები დღეს ჩვენს ეთერში, თუმცა როგორც ყოველთვის და როგორც ხშირად ხდება ხოლმე, იუსტიციის სამინისტროდან რესპონდენტი ჩვენს ეთერში დღესაც არ არის წარმოდგენილი, ისევე როგორც საკანონმდებლო ორგანოდან, იმედს დავიტოვებ, რომ მომავალში გვექნება საშუალება, რომ მათი მოსაზრებებიც მოვისმინოთ. საუბრობდით ანტიკორუფციულ პოლიტიკაზე ქვეყანაში და კანონზე. ცხადია, ჩვენ ამ თემებს აუცილებლად მიუბრუნდებით და კიდევ სხვა სექტორის წარმომადგენლების მოსაზრებებსაც მოვისმენთ. დიდი მადლობა საბას და ერეკლეს იმისთვის, რომ სტუმრობდნენ დილიდან. მადლობა ელენა, შენ და მადლობა სტუმრებს ამ თემის კიდევ ერთხელ გაშლისათვის და რა თქმა უნდა მომავალში ველოდებით მოპასუხე მხარეებს ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტროს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები ზოგადად ამ მიმართულებით ჯგუფში მომუშავე ადამიანების მხრიდან, რომლებიც დღეს არ მოისურვეს გადაცემაში სტუმრობა და დიდი სიამოვნებით ნებისმიერ დროს რა თქმა უნდა საქმიანი დილის კარი და ელენეს რუბრიკის გარდა ნებისმიერ ეთერში მზად ვართ, რომ მოვისმინოთ პასუხები და არგუმენტები არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით.